განაგრძობთ გამოშვებას 21 ამომრჩევლის მხრიდან ორჯერ ხმისმიცემის ფაქტი დაფიქსირდა. ფაქტი თავისუფალი საქართველოს წარმომადგენელმა დააფიქსირა, როგორც გადაარჩინეს სიცოცხლეს. დამკვირვებელი ამბობს, მოქალაქე რუსუდან ზედგინიძემ ხმა ნომერ მეორე უბანზე ორჯერ მისცა, შემდეგ კი მეცხრე უბანზე. თავად ზედგინიძე ამბობს, რომ უცნობმა პირებმა სახლში მიაკითხეს და უბანზე მიიყვანეს. სირა ქალბატონი, რომელმაც ხმა მისცა ზვანის პირველ საარჩევნო უბანზე. ეს ქალბატონი აღმოჩნდა ამ უბანზე, სინამდვილეში ცხოვრობს ჯავახიშვილის ქუჩაზე და აქაც მისცა ხმა. ეს არის დარღვევა. სახლში. და ვინ გიცხა? და მომიყვანა აქანე. ვინ იყო ეს? არ ვიცი ვინა დედაი. აქ უცხო და მის წამოყვები? არ ვიცი, ურჩყვა თუ ვინა, არ ვიცი.